ანალოგიური ზეწოლა გურიაში გლობალტივის აბონენტი ციალა სიხარულიძე და მისი მეზობელი სამართალდამცველებმა საკუთარი სახლიდან დილის 11 საათზე გამოიყვანეს და უკან მხოლოდ 7 საათის გასვლის შემდეგ დააბრუნეს. როგორც სიხარულიძე აცხადებს, ისინი ჯერ გურიის სამხარეო პოლიციის მთავარი სამმართველო შენობაში მიიყვანეს, შემდეგ კი ბათუმში დაკითხვის მიზნით გადაიყვანეს. დაკავებულების განცხადებით სამართალდამცველები მათ აიძულებდნენ ეღიარებინათ, რომ კომპანიის თანამშრომლები მათ მოსყიდვას ცდილობდნენ. ვინ დაგიმონტაჟებ და ვინ რამდენი წლის იქნებოდა და თუ იცნობთ ახლა რომ ნახოთ ის ადამიანი მართლაც ვერ ვიცნობ რა ვიცი ახლა მე რა ვიცი ხელშეკრულება მოგთხოვეს რომელიც გრობა კი ხელშეკრულება კი ეს დაიტოვეს თუ თან გამოგა არა გომატანეს მე იგი 11 საათი იყო ახლა აქედან როწევე აკანი იგი ვიარეთ პოლიციაში და მერე და თქვენ წამარწო წაგიყვანეთ თუ თქვენ თან ერთად კიდე სხვა წამოიყვანეს დაკითხვა სხვა აგერ იყო მეზობელი იყო ეს